კავკაზუს ონლაინი უკვე ფოთშია, ქალაქში ახალი სერვის ცენტრი გაიხსნა. ფოთის მაცხოვრებლები ამიერიდან ოპტიკური ინტერნეტი და IP ტელევიზიით ისარგებლებენ. კავკაზუს ონლაინი ფოთის მაცხოვრებლებისათვის სპეციალურ შეთავაზებასაც ამზადებს. 5 იანვრამდე ჩართული ყველა მომხმარებელი 5 მეგაბიტის სიჩქარის ინტერნეტით თვეში მხოლოდ 9 ლარად ისარგებლებს. აქცია სამი თვე გაგრძელდება. აქციის დასრულების შემდეგ კი ნებისმიერი აბონენტი რამდენიმე შეთავაზებიდან ერთ-ერთს მისთვის მისაღებს აირჩევს. ფოთი თბილისის შემდეგ უკვე მესამე ქალაქია, სადაც კავკაზუს ონლაინის ოპტიკური ინტერნეტი და ინტერაქტიული ტელევიზიით სარგებლობაა შესაძლებელი. 2013 წლის გაზაფხულზე ანალოგიური მომსახურება კომპანიამ რუსთავის მოსახლეობასაც შესთავაზა. ფოთში წარსდგა პირველად კავკასუს ონლაინი განახლებული სახით. ეს სიახლეები შეეხება არა მხოლოდ ვიზუალურ ნაწილს, არამედ კომპანიის პოზიციონირებას ზოგადად, გეოგრაფიულ გაფართოვებას. ჩვენი ძალიან დიდი სურვილია, რომ კავკასუს ონლაინის სერვისები იყოს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ყველასათვის, მაღალი ხარისხის მომსახურება მისაღებ ფასად. ეს არის პრიორიტეტული ჩვენთვის მიმართულება, განვითარება ბიზნესის, ეს არის ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ თვითმმართველობა ყველანაირად ხელს შეუწყობს ბიზნესის განვითარებას და კავკასუს ონლაინს ჩვენ მინდა წარმატებები მოვუსურვოთ. მინდა პირველ რიგში დიდი მადლობა უთხრა კავკასუს ონლაინს ასეთი კარგი მომსახურების და ვუსურვებ წარმატებებს. პირველად მივიღე, მე ვარ პირველი აბონენტი ფოთში და წაგმაყოფილი ვარ და დიდი მადლობა კავკასუს ონლაინს.